გილოცავთ შობას. გილოცავთ შობას. გილოცავთ შობას. გილოცავთ შობას. გილოცავთ შობას. გილოცავთ შობას. მოგილოცავთ შობა ახალს. გილოცავ შობა ახალ წელს და მრავალს დაესაით. მრავალმერად შობა ახალ წელს. გილოცავთ შობა ახალ წელს, მრავალს დაესაით, ბედნიერად ყოფილიყავ თქვენ ოჯახთან ერთად და ყველაფერი ცუდი რაც გქონდათ 2025 წელს, აღარ განმეორებულიყოს 2026 წელს. შობას გილოცავთ, გისურვებთ ყველაფერს კარგს თქვენ ოჯახებთან ერთად და თქვენს მეგობრებთან ერთად. მრავალს დაესაით, ჩემთვის ძალიან დიდი დღესასწაულია შობა და გილოცავთ ყველას მრავალ შობა ახალ წელს დაესწარით. გილოცავთ ქრისტე დღეობას. ის ხდება, რაც საუკუნის მანძილზე ხდება, აი, თავდაპირველი საუკუნიდან, იმ დღიდან, რაც ქრისტე იშვა ბეთლემსა და გაიზარდა, გაცნობიერდა ხალხში ეს უდიდესი სასწაული, უდიდესი წყალობა და სიყვარული ღვთისა თავის ქმნილების მიმართ. ამას დღესაც სწავლობთ, რომ უფლის მოსვლით შეიცვალა ცხოვრება ადამიანის. ვინც ირჩევს ჭეშმარიტებას, იმის ცხოვრება შეიცვალა და ვინც არ ირჩევს, ეძებს ჭეშმარიტებას, ის რჩება ძველია კაცი. ამიტომ არის ორი ცნება, ძველი კაცი და ახალი კაცი. ახალი კაცი ქრისტეს მიერ შეიცვალა ადამიანი. რა როგორ შეიცვალა? კეთილშობილება შეიძინა. და მაგალითი ნახა უფალში. ჭეშმარიტი ცხოვრებისა და აი სწორედ მისაბაძი მაგალითი და მრავალი წმინდანი შევიდა სასუფეველში უფლის მადლით, წყალობით და უფლის აი ამ დიდი ღმერთით და ამას დღეს ვსწავლობთ ჩვენ და საუკუნეები ქრისტეს მიერ მოსვლამდე დღეს ვსწავლობთ კაცობრიობა. არ აქვს ის რომ რიცხვ რამდენი ადამიანი იქნება, თუნდაც ერთი რო დარჩეს, მაინც უფალი გამარჯვებული იქნება, რომ მრავალნი შევიდნენ სასუფეველში. ეს არის დღე ქართული ერისთვის ყოველთვის სასიხარულო, მრავალი საგალობლები შეიქმნა ქართულმა კაცმა და ერმა და მთელი მსვლელობები ალილოზე ეს ყოველთვის იყო სიხარული და ადამიანთა შორის სიხარული, კაცთა შორის სათნოება, როგორც ანგელოზებმა იგალობეს, დიდება მაღალთაში და ღმერთსა ჩვენთან მშვიდობა და კაცთა შორის სათნოება. თუმცა ჩვენ კიდევ ერთხელ აი ამ მსვლელობით მოვუწოდებთ მშვიდობისაკენ, ერთობისკენ, სიყვარულისკენ და ჩვენი იდენტობის გამოხატვისაკენ. პირველ რიგში მთლიან საქართველოს მივულოცავ ამ შობას, ახალ წელს, განსაკუთრებით ჩვენს პატრიარქს მინდა მივულოცავ. აი დაბადების დღე ქონდა 4 იანვარს და აღსადრების დღე ქონდა კიდევ და მინდა მთელ საქართველოს, ჩვენ პატრიარქს პირველ რიგში ჯანმრთელობა მინდა უსურვო, უფალმა დაგვილოცოს და მისი ლოცვა კურთხევა არ მოვუშალო მთლიან საქართველოს და ასევე მინდა მთელ საქართველოს უსურვო ჯანმრთელობა, წინსვლა, გაერთიანება და გარწყინება. მართლმადიდებელ ქრისტიანს და ჩემს სამშობლოს ვულოცავ შობას, ღმერთმა დაგლოცოთ და ყველას გისურვებთ სიკეთეს და კეთილდღეობას. გილოცავთ ბატონო, მრავალს დაესარით. 1000 წლის მერე კიდევ შეხვედროდეთ ერთმანეთსა და კიდევ ერთმანეთს და მიგილოცავთ. ჩემ დღე იყოს სიკეთის მომტანი, გახარების მომტანი და ღვთისთვის ვგივართ აქ და შეგვეცნოს წმინდა სალოცავები და კარგად ვიყოთ სულ ყველა. ბედნიერება, სიხარული, სიყვარული იყოს მთლიანად საქართველოს. რა ვიცი, რა გითხრათ, მრავალს დაესწარით. ვულოცავ სრულიად საქართველოს შობა ახალ წელს. დაემარცხებიოს შიგა და გარე მტრები და გაერთიანებული და გამთლიანებული ყოფილიყოს.